Kutaisis Meliton Balanchiwadze სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში წიგნი საქართველოს აკრძალული ისტორია განიხილეს, რა დაუმალეს ერს და რა არ უნდა სცოდნოდათ ქართველებს. ნაშრომში 4500 წლის ისტორიის ის მონაკვეთია სახული, რომელიც ქართველებისათვის უცნობია. მასში აღწერილი ისტორიული მასალები 8000 წელს მოიცავს. წიგნი, რომელიც საქართველოს ისტორიას შეეხება, ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილის მიერ არის დაწერილი. სახელმძღვანელო 1943-1946 წლებში საშუალო სკოლებში ერთ-ერთ საგნად ისწავლებოდა და მას შემდეგ ამოიღეს, რაც 1946 წელს კრემლის დავალებით საქართველოს ცეკას პირველი მდივნის სახელზე გრიფით საიდუმლო წერილები მივიდა. ინიცირება თავისთავად, რა თქმა უნდა, ქალაქის ხელმძღვანელობა, კულტურის სამინისტრო და ქალაქის მერიის კულტურის სამსახური და მე მინდა მადლობა უთხრა ქუთაისის ხელმძღვანელობას, მან მადლობა უთხრა კულტურის სამსახურს, რომ ეს აღამო იმდენად საინტერესოა და მჭირნეა ჩვენი ერისათვის, რომ იცნობდეს საზოგადოება, მეტადრე ახალგაზრდობა, იმას, რა დაუმალეს ერს, რა არ უნდა ცოდნოდა ქართველებს. და ეს წარმოიდგინეთ, არის დაახლოებით თითქმის 4500 წელი ისტორია, რომელიც მოპარულ იქნა საქართველოს ისტორიიდან და არ უნდა ცოდნოდათ ქართველებს. ციგნი არის ციგნის ავტორი. ავტორები არიან ივანე ჯავახიშვილი, სიმონ ჯანაშია და ნიკო ბერძენიშვილი. ჩვენ ქართველებს ამაზე მეტი ადეპტი ამ საკითხში არ აგვყავს. მინდა მადლობა შევწირო უფალს, მამას, ძეს და სულიწმიდის მადლს, რომელმაც გაკურთხა და მოგცა საშუალება და უფლება იმისა, რათა მოგვეყარა თავი დღეს აი ამ ხელოვნების ტაძარში და მოგესვინა ყველასათვის პატივცემული პიროვნებისა. ბატონი პეტრე ოჯაკიძისათვის.